გამარჯობა, მე ვარ დავით სტეფანია, წლევანდელი HMC პროგრამის გამარჯვებული და სწავლობ საგზელო ფლოპორო გრამარ სკოლაში. იონი კლენინგზე გავიგე ჩემი მეგობრისგან, რომელიც ასევე იღებდა რამოდენიმე პროგრამაში მონაწილეობას და მისი მოყოლის შემდეგ გადაწყვიტა, რომ ეს მიიღო მონაწილეობა UNIX-ში. ამ შემდეგ ორი წელი ვისწავლე UNIX-ში, სადაც გავიცანი უამრავი ადამიანი და გაუმჯობესა ეს ჩემი ინგლისური. მაგ დაკვეთილებზე სიარული იყო ყოველთვის სახალისო პროცესი, რადგან არ იყო მხოლოდ ინგლისური სწავლება, არამედ იყო უამრავი აქტივობა. და შემდეგ გადავწყვიტე, რომ მიიღო მათ პროგრამაში მონაწილეობა, რომელიც არის მაგათად HMC ან ასისტენტი, რომელიც ეხმარება საზღვარგარე სწავლის გაგრძელებას. მეორე წელს შევძელი და გავიმარჯვე HMC-ის პროგრამაში, მაგრამ ჩემი აზრით UNIX-ის გარეშე ამ ყველაფერს ვერ შევძლებდი. ამიტომაც ისეთ ადამიანებს, რომელთაც საზღვარგარე სწავლის გაგრძელება ყოველს უჩევდა, რომ შემომიერთნენ UNIX-ში.